საც არის გამოყოფილი და ოპოზიცია რამდენად გააკონტროლებს მათ გადანაწილებას. ხომ არ არის საშიშროება, რომ მოხდეს ისე, როგორც მოხდა არც თუ ისე დიდი ხნის წინ, როდესაც პარლამენტმა ვალები ჩამოაწერა მედიას და ეს ყველაზე მეტად ამით ისარგებლეს ნაციონალურ მარხებმა, რომლებიც ხელისუფლების ხელშია. ხომ არ არის აქაც იგივე საშიშროება, რომ ეს თანხები სახელისუფლებო ნაციონალურ არხებზე წავიდეს? ძალიან მეეჭვება, ძალიან მეეჭვება, მით უმეტეს რომ ამ შემთხვევაში გადაწყვეტილებას იღებს არა პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი ან მათი საპარლამენტო უმრავლესობა, არამედ გადაწყვეტილებას მიიღებენ ძალიან კომპეტენტური და კვალიფიციური ფონდები ამერიკის შეერთებული შტატების, არ ეს იქნება US საიტი თუ სხვა ფონდები, ასე რომ კრიტერიუმები გამოცხადება, კონკურსებიც ალბათ დარწმუნებული ვარ იქნება ღია საჯარო და ამ შემთხვევაში მედიის მოვალეობა და შესაძლებლობაც იქნება ის, რომ საზოგადოება ინფორმირებული იყოს მთელ სამ პროცესს. ჩვენ ყოველ შემთხვევაში დაინტერესებული ვართ, რომ ალტერნატიულ მედიას, მე ასე დავარქმევდი ამას, ქონდეს გაცილებით მეტი ხელშეწყობა და საქართველოს მასშტაბით საზოგადოება იყოს მეტად ინფორმირებული და ქონდეს სრული სურათი რა ხდება საქართველოში და არ იყოს ასეთ მძიმე ვითარებაში, რომელიც დღეს არის. ბატონო გიორგი, როდესაც საქართველოს ჩამოვიდა ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილე თინაქი ედინაურგულისხმობ, ის შეხვდათ მხოლოდ თქვენ და ირაკლი ალასანიას. რა ნიშნით მოხდა შერჩევა, როგორ ფიქრობთ? კრიტერიუმებს არ ჩვენ ვადგენთ და მით უმეტეს ქალბატონ კეიდინაუსთან შეხვედრის გრაფიკს ჩვენ არ ვწერთ. მაგრამ მოსაზრება ალბათ გაქვთ თქვენ. მოსაზრება მაქვს, მე შემიძლია ორი ჩემი ვერსია გამოვთქვა, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოვდგენთ იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებმაც ბოლო თვითმმართველობის არჩევნებზე გარკვეული შედეგი ვაჩვენეთ. ალბათ იმის გამოც, რომ ჩვენ უარს არათუ ვამბობთ პოლიტიკურ პროცესში, ლეგალურ პროცესში აქტიურ მონაწილეობაზე, არამედ ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილების საარჩევნო კურსი მიგვაჩნია ერთადერთ გამოსავლად ჩვენი ქვეყნის განვითარების და დემოკრატიული კურსის შენარჩუნება განვითარების. ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი და ამოსავალი წერტილი. ამავე დროს ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული პროგრამა, გეგმა საკუთარი პარტიის გაძლიერების, ჩვენს მხარდამჭერებთან უფრო მჭიდრო კომუნიკაციაში ყოფნის, საკუთარი გეგმა თუ რა უნდა მოხდეს არა მხოლოდ მიხელ სააკაშვილის შესაძლებლად ხელისუფლებაში და ნაციონალური მოძრაობის დასამარცხებლად, არამედ როგორ უნდა მოვაგვაროთ ის პრობლემები, რომელიც წლების განმავლობაში არის დაგროვილი. მიგაჩნიათ რომ დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებს ასეთი გეგმები არ გააჩნიათ? არა, მე ასე არ მიმაჩნია. უბრალოდ მე ვამბობ, რომ ეს ჩვენთვის არის პრიორიტეტი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკური პრობლემატიკა, სასურსათო კრიზისით გამოწვეული პრობლემები, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აქვს, ის უსისტემობა და არათანმიმდევრულობა, რომელიც არის განათლების სისტემაში, ის უზარმაზარი პრობლემები, რომელიც დაგროვდა სოციალური პოლიტიკის თვალსაზრისით. ესე იგი, მიგაჩნიათ რომ ბევრი, ასე ვთქვათ, ჩეხების წერტილები გაქვთ? შეიძლება მართლა რომ გაუერთიანდეთ ირაკლი ალასანიას პოლიტიკურ ძალას? ამის შესახებ საუბრობენ ბოლოპერიოდში. მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ შორის ყველა აზრი რომ საერთო იყოს, მაშინ ჩვენ ერთი პოლიტიკური ორგანიზაცია გვექნებოდა. ეს ასე არ არის. თავისუფალ დემოკრატებსა და ქრისტიან დემოკრატებს შორის არის მცირეოდენი, მაგრამ გარკვეული განსხვავებები. მაგალითად, შემიძლია მოგიყვანოთ, რომ გერმანიას დღეს სწორედ ქრისტიან დემოკრატების და თავისუფალ დემოკრატების კოალიცია მართავს. მე არ მინდა ამ შემთხვევაში პირდაპირი პარალელი გავავლო საქართველოს სინამდვილეში, მაგრამ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში არიან პოლიტიკური პარტიები და ლიდერები, რომელთან ჩვენ თანამშრომლობისას გაცილებით კომფორტულად გრძნობთ თავს, ვიდრე დაუშვა დანარჩენებთან. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაც გამორჩეულად სიმპათიებით ავარ გამშვალული ან პირიქით ვინმეს უნდა. გამორიცხავთ საერთოდ ასეთი გარდაქმნების პერსპექტივას თუ უშვებთ? ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა ამ ორი წლის განმავლობაში იმდენად ძლიერ პოლიტიკურ სუბიექტად ჩამოყალიბდა ქართულ პოლიტიკურ სპექტრში, რომ ჩვენ უკვე მესამე არჩევნებში დავამტკიცეთ, რომ შეგვიძლია დამოუკიდებლად პოლიტიკური ამოცანების გადაწყვეტა და რაც უფრო მეტი დრო დადის, გადის საკუთარ ძალებში უფრო მეტად ურწმუნდები ჩვენი მოსახლეობის მხარდაჭერის შედეგად. ამიტომ ჩვენ ამ პოლიტიკური ამოცანების გადასაწყვეტად დამოუკიდებლად ვართ მზად, თუმცა არ არსებობს ქვეყანაში ისეთი პოლიტიკური ორგანიზაცია დღესდღეობით. იქიდან გამომდინარე რა პირობებშიც მუშაობთ ყველანი, ხო? ნახევრად ტოტალიტარულ სისტემაში შეუძლებელია პოლიტიკური ოპოზიციური პარტიები იყვნენ ძალიან ძლიერები, რაც საჭიროა იმისთვის, რომ ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ სერიოზული ალტერნატივა ჩამოაყალიბოს დღეს მოქმედი სახელმწიფო პარტიული გაერთიანებისა, როგორც არის ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ არათუ მომავალში დღესაც მე აუცილებლად მიმაჩნია ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებს შორის მჭიდრო თანამშრომლობა ამ ეტაპზეც და მით უმეტეს დარწმუნებული ვარ მომდენო ეტაპზე, როდესაც ჩვენ გვექნება შესაძლებლობა და რესურსი საერთო პოლიტიკური ამოცანების გარშემო, ქვეყნის პრობლემების მოგვარების გარშემო გავერთიანდეთ თუნდაც მომავალ პარლამენტში.
თუმცა ბატონო გიორგი ადგილობრივი არჩევნების წინა პერიოდში ოპოზიციამ ვერ მოახერხა საერთო კანდიდატზე შეთანხმება, თუმცა საკმაოდ პოპულარული იყო თქვენი კანდიდატი გია ჭანტურია თავისი საკმაოდ პოპულარული დაპირებებით. სად არის გია ჭანტურია ახლა? რამდენდაც ვიცი, ის თავის დროზე შეხვდა გიგი უგულავას და საუბარი იყო გარკვეულ თანამშრომლობაზე და თბილისის მერი აპირებდა გაეთვალისწინებინა, ასე ვთქვათ, თქვენი ინიციატივები. კი ბატონო, მცირე ტექნიკური დაზუსტება ამ შემთხვევაში. გია არ შეხვედრია უგულავას, მასთან მხოლოდ სატელეფონო საუბარი ჰქონდა, ვინც შეხვდა ერთმანეთს მათ ამის თავობაზე საჯაროდ განაცხადეს კიდეც. ბატონ გია ჭანტურიასთან ძალიან აქტიურ თანამშრომლობას ჩვენ ვაგრძელებთ, სულ რაღაც ერთი კვირის წინ ჰქონდა ძალიან სერიოზული შეხვედრა უცხოელ იურისტებთან, ადვოკატებთან, რომელთან ერთადაც ჩვენ საბოლოოდ ყალიბდებით იმ სარჩელის შინაარსზე, რომელსაც ამ დღეებში ალბათ გადავწყვეტ ორსაფეხურიან პროცესს დავიწყებთ, ანუ საქართველოს სასამართლოებში და შემდეგ საერთაშორისო სასამართლოში თუ პირდაპირ წავალ საერთაშორისო სასამართლოში ტარიფებთან დაკავშირებული პრობლემების ერთხელ და სამუდამოდ მოსაგვარებლად. აი მარტივი მაგალითი რო გითხრათ, ოფიციალური მონაცემებით წელს საქართველოში ბუნებრივი აირის ფასი შესაძლებელი 8%-ით არის შემცირებული, მაშინ როდესაც არც თქვენს ოჯახს და არც ჩემს ოჯახს გადასახადებში ეს არ უგრძნია. ან თუნდაც ის მაგალითი, როდესაც თურქეთში ჩვენ ამას არჩევნების დროსაც ლაპარაკობდით, საუბრობდით, თუმცა ბევრს არ ჯეროდა, მაგრამ ამის შემდეგ ძალიან ბევრმა ექსპერტმა ნამდვილად დაადასტურა სინამდვილე, მაშინ როცა 2.97 ცენტად იყიდება თურქეთში ქართული ელექტროენერგია ექსპორტზე, უკან თურქეთიდან ელექტროენერგია შემოგვაქვს 1 ცენტით უფრო ძვირად, ხო? ბევრი ასეთ შემთხვევა და ვიხდით რამდენს. წარმოება საერთოდ 71 ცენტს იხდის. ეს თემები პირდაპირ კავშირში არის ქვეყანაში მათ შორის ამ სასურსათო კრიზისთან, ჩვენი ეკონომიკის რეალური სექტორის განვითარებასთან, ხო? ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ეს თემატიკა ტარიფების ობიექტურ ნიშნულამდე დაყვანა დღეს გაცილებით უფრო მეტად აქტუალურია, ვიდრე იმ არჩევნების დროს იყო. და იგივე გია ჭანტურიას გამოცდილება ამ კუთხით დღეს უფრო მეტად გამოსაყენებელია, რადგან როცა ჩვენ აი პურის ფასებზე ვლაპარაკობთ დღეს და ვერ მივაგენით გამოსავალს, რა უყოთ იმ გაძურებულ ფასებს, ერთ-ერთი ყველაზე მართლაც მოკლე და ეფექტური გზა, სანამ ხორბალს ჩამოვიტანთ, განვავითარებთ ამას და ასე შემდეგ და რატო ხო იგივე პურთან დაკავშირებით, აი ეკა დააკვირდით, 30% პურის ფასისა მდგენელი, ეს არის წყლის ფასი, ელექტროენერგიის და გაზის ფასი, ხო? ანუ როცა ხელისუფლება დღეს გველაპარაკება და პრეზიდენტი სატელევიზიო შოუებით ცდილობს ამ პრობლემების მოგვარებას, ჩვენ ვეუბნებით მას, რომ შე თუ მართლა გინდა შეღავათი რამენაერად გვერდში დაუდგე ამ მართლა ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩენილ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს, რომლისთვისაც პური და ჩაი იყო ფაქტობრივად მთელი დღის მენიუ. ავდგეთ და სასწრაფოდ მივიღოთ გადაწყვეტილებები ტარიფების ობიექტურ ნიშნულამდე დაყვანაზე და პურის ფასის შენარჩუნება ისეთი როგორც იყო, იქნება შესაძლებელი უახლოესი თვეების განმავლობაში. ბატონო გიორგი, სად არის გია ჭანტურია ფიზიკურად თბილისში? გია დღეს უნდა ჩამოსულიყო თბილისში კვლავ, წინა კვირას ჩვენ ერთად კონდა შეხვედრა და ჩვენ ამ კვირის განმავლობაში ღია საჯარო შეხვედრას გამართავთ ექსპერტების მონაწილეობით, სადაც აი ამ კონკრეტულ გეგმებთან დაკავშირებით საზოგადოებას კიდევ უფრო დეტალური ინფორმაციას მივაწვდით. ჩვენ გია ჭანტურიასთან ერთად ვაპირებთ ბოლომდე მივყვეთ ამ საკითხს კითხების მოგვარებას და როგორც მინიმუმ ბოლომდე ჩამოხსნათ მიღაბი ხელისუფლებას ამ დარგში არსებული მონოპოლისტური და მერკანტილური ინტერესებს. ესე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები, რომელსაც ჩვენ არ შევეშევით. ტარიფების თემა ჩათვალეთ როგორც იყო, რჩება ქრისტიან დემოკრატების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტად, იქნება ეს სასამართლოს კუთხით, იქნება ეს საქართველოს პარლამენტში შესაბამისი მოსმენების ან შესაბამისი მოხსენებლის დანიშნვისა და გამოძიების კუთხით, თუ ეს იქნება შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივა. კარგი, ბატონო გიორგი, ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთხელ მინდა საკონსტიტუციო ცვლილებებს დაუბრუნდე. კერძოდ კი ძალიან საინტერესო საკითხს, ეს არის უმცირესობის თემა. ამ პარლამენტის ფარგლებში, ამ პარლამენტის დროს მოხდა გარკვეული უფლებების გაზრდა უმცირესობისთვის. მაგალითად, ვიცესპიკერების პოსტებს გულისხმობ პარლამენტის საკომიტეტო კომიტეტის თავმჯდომარეების მოადგილეების პოსტებს. არ არის უმცირესობისთვის ეს პოსტები საკმარისი იმისთვის, რომ რაიმე ზეგავლენა მოახდინოს გადაწყვეტილებებზე? იმისთვის, რომ უმცირესობა მოახდინოს ზეგავლენა გადაწყვეტილებებზე, ეს უნდა იყოს ოდნავ მაინც საკმარისი რაოდენობით წარმოდგენილი პარლამენტში და არა იმ რაოდენობით, როგორც ახლავა ჩვენ, ხო? შესაბამისად,
ჩვენ იმიტომ მოვითხოვთ ახალ საკონსტიტუციო აცვლილების მოდელში უმცირესობის უფლებების გაძლიერებას, რომ მაგრამ თუ რაოდენობაზეა საქმე, მაშინ უფლებების გაძლიერება, აი მაგალითისთვის გეტყვით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნა ჩვენი არის საპარლამენტო უმცირესობისთვის დროებითი საგამოძიებო კომისიის პარლამენტის მიერ დამტკიცების უფლების მინიჭებაზეა საუბარი, ხო? აქამდე როგორ არის 2/5-ს ჰქონდა ინიციატივის უფლება, მაგრამ კანონში შესაბამისად წერია, რომ პარლამენტი ქმნის დროებით საგამოძიებო კომისიას, მაგრამ ეს სიტყვა ქმნის საპარლამენტო უმრავლესობამ საკუთარი ინტერპრეტაციის ტყვეობაში მოახდინა და თავად აიღო დისკრეცია თავისთავადზე შექმნას თუ არა. შესაბამისად თქვენ იცით, ჩვენ რამდენიმე ესეთი ინიციატივით გამოვედი დაწყებული გირგვლიანი საქმე, სხვა თემებით, რომელზეც ჩვენ ვთვლიდით, რომ არ